მადლობას გიხდით იმ ვაჟკაცობისთვის, რომელიც და მადლობა იმისათვის, რომ მომეცით საშუალება დღეს გამოსულიყავი ევროპარლამენტის წინაშე. ჩემს უკან ხედავთ კადრებს, რომლებსაც ყოველდღიურად ხედავთ ჩვენ. იცით, 8 წლის წინ უკრაინელმა ხალხმა თქვა კატეგორიული არა. რუსულ შემოწელობა რომ შემოჭრულიყო უკრაინაში და უკრაინის წელობა ევროკავშირთან მიერთებისა და ყველაზე სამაგიერო ჩვენი სამართულია ჩვენ გვაქვს უფლება ვიყოთ დემოკრატიული სახელმწიფო რომელიც თავად ირჩევს თავის გზას სოფლიოში ეს გახლავთ ქვეყანა და თქვენ ხედავთ დღეს შედეგს არსებობს უამრავი დაღუპული არიან დაზარალებულები დღეს ითქვა რომ შეტევა განხორციელდა ქალაქ ხარკოვზე დღეს მუდმივად მიმდინარეობს ბრძოლები ჩემი უკრაინის ქალაქებზე მეჩვენება რომ ისტორიის ევროპაში დადგა წითელი მომენტი უკრაინის ისტორია იწერება სწორედ დღეს და ის პირდაპირ არის დამოკიდებულია და უნდა გავცეთ პასუხი ამ ველურობას პატივცემულო კოლეგებო, დიდ მადლობას გიხდით. სერიოზული ეკონომიკური სანქციების გამო, რომლებიც თქვენ განახორციეთ აგრესორი სახელმწიფოს წინააღმდეგ. მაგრამ მინდა კარგად გააცნობიერეთ, რომ დღეს უკრაინა იცავს სოფლიო ცივილიზებულ სამყაროს. და თუ კი ღმერთმა არ ქნას დაეცემა, ვერ ამის შეძლებს რუსეთის აგრესიის შეჩერებას. Я в официальном костюме в Хорватии проводил пленарное заседание. Мы в атаребди парламентчи пленарных схдомებს. Вигებდი მონაწილეობას კანონების მიღებაში, მაგრამ ხოლოდ დღეს არაერთხელ ჩავედი თავშესაფარში, იმიტომ რომ ჩემი ქვეყნის დედაქალაქში ქალაქ კიევთან ახლოს დაფრინავენ მტრის თვითფრინავები, ისრიან ბომბებს და ეს ხდება ყველაფერი იმისათვის, რომ გატეხონ უკრაინული სული, მაგრამ ეს არ მოხდება. ამიტომ წარმოიდგინეთ რა მოხდება წუთით რა დაემართება ევროპას თუ კი დღეს აღდგება საშინელი რუსული იმპერია შეძლებს თუ არა ევროკავშირი დღეს დაიცვას დემოკრატია და თავისუფლება ბოლო და ქსნობ თუ არა თავს უსაფრთხოდ რას ქსნობენ ის ევროპული ქვეყნები როდესაც რუსული ტანკები მიადგებიან მათ საზღვრებს ისეთი რეგიონები და წარმოვიდგინეთ. ამიტომ მინდა მოგიწოდოთ, იფიქროთ სტრატეგიულად. ხარი დაუჭიროთ უკრაინას. რათა გახდეს ტრანსატლანტიკური ალიანსის პარტნიორი. ეხლა არ არის დრო დუმილის, არამედ როა მოვიკრიბოთ ყველა ძალისხმევა და ვაჩვენოთ, რომ ევროპა არის დღეს ერთიანი ისევე როგორც არასოდეს, იმიტომ რომ საფრთხე არსებობს ისეთი როგორც არასდროს. და თქვენ მხარდამწერა უკრაინელი ხალხის მიმართ კრიტიკულ დღეში ეს არის ძალიან სამაგალითო. 24 ლუტოვო. Да, რადგანაც 2022 წლის 24
თებერვალს უკრაინაში დაიწყო ბრძოლა. ეს არის ჩვენი მანდატი, შემოგიერთეთ თქვენ ევროკავშირს, იმიტომ რომ უკრაინელმა ხალხმა გააჭკეთა თავისი არჩევანი. ამიტომ მე მიმართავ ევროკავშირის წევრ ქვეყნებს, მხარი დაუჭიროთ უკრაინესათვის, უკრაინის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი უკრაინელი ხალხის მხარდასაჭერად. იცით რომ 28 თებერვალს ვლადიმერ ზელენსკი ხელი მოაწერა განცხადებას თას მიმართა ევროკავშირის წევრობის შესახებ. პატივცემულო კოლეგებო, დღეს ევროპის პარლამენტმა შემოიღო გარკვეული საქციები, რომლებიც მიმართულია აგრესორი სახელმწიფოს წინააღმდეგ. რადგან დღევანდელი ისტორია იწერება თქვენ თვალწინ, მოდით ერთად დავაკვირდეთ ამ მოვლენებს და განსაზღვროთ, როგორი ამ პროცესებში პატარა ადამიანების ბედი. მე დარწმუნებული ვარ, რომ უკრაინა არის დიდი ადამიანების ქვეყანა. ესე იყო და ეს გრძელდება ბოლო 6 დღის განმავლობაში. Модит. Вимокмедот და ვიფიქროთ იმ ხალხზე, რომლებიც თავს წირავენ სწორედ ახლა. ჩვენი ევროპული მომავლისთვის. Онда გესმოდეს, რომ არ შეიძლება ევროპაში იყოს შვედობა უკრაინის გარეშე და უკრაინა ევროპა არ იქნება მთლიანი უკრაინის გარეშე. დიდება უკრაინას, გმადლობთ ყურადღებისთვის. Yeah.